28 ნოემბრიდან 4 დეკემბრის ჩათვლით საგადა სახადო სამართალ დარღვევის 766 ფაქტი გამოვლინდა. აღნიშნულ პერიოდში შემოსავლების სამსახურის საგადა სახადო მონიტორინგის დეპარტამენტის ოფიცრების მიერ შემოწმდა 6595 გადამხდელი, რის შედეგადაც დაფიქსირდა შემდეგი საგადა სახადო სამართალ დარღვევები: საქონლის სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირების 58 ფაქტი, ეკონომიკური საქმიანობის გადასახადის გადამხდელად საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესის დარღვევით განხორციელების 64 შემთხვევა, მოხმარებელთან ნაღდი ფულით ანგარიშსწორებისას საკონტროლო სალარო აპარატის გამოუყენებლობის 644 ფაქტი.